Word 2016-ში და ზოგადად Microsoft Word-ში არის ერთი ესეთი სიმბოლო, რომელსაც ქვია ბრძანება show hide, აი ეს ბრძანება, რომელიც არის მოთავსებული პარაგრაფ მენიუში და ამ ბრძანების დანიშნულება არის დამატებითი სიმბოლოების ეკრანზე ჩვენება. მაგალითად, თუ ჩვენ ეკრანს ეხლა დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ ტექსტი გიორგი აკრეფილია ორივე შუაში, თუმცა სინამდვილეში ერთი არის სწორი გაკეთებული, მეორე არასწორად. ანუ ეს გიორგი არის გაცენტრირებული, ანუ ცენტრი აწერია. მაგრამ მეორე შემთხვევა არის გასწორებული მარცხნიდან და ეს ძალიან ხშირი შეცდომაა მომხმარებლის მხრიდან დაშვებული. როდესაც დამატებითი სპეისების ხარჯზე, ანუ პრობელის დახმარებით შეყავს ეს ტექსტი შიგნით. ამის დადგენა ძალიან მარტივია თუ show hide ბრძანებას დავაწვევით. Show hide-ის გამოჩენის თანამე ვხედავთ, რომ აქ სპეისებით აქვს მომხმარებელს შეწეული ეს ტექსტი. ასევე ვხედავთ, სად მთავრდება აბზაცი. ასევე ვხედავთ, სად არის ჩასმული page break-ი. ასევე ვხედავთ, სად არის გამოყენებული tab კლავიში და ასე შემდეგ. მოკლედ, სხვადასხვა სიმბოლოების მაჩვენებელია. ხშირ შემთხვევაში ის დაგეხმარებათ გაასწოროთ და გააკორექტიროთ თქვენი დოკუმენტი.